Lado Mesrishvilis სახელობის თეატრმა 163 სეზონის სპექტაკლით კუ კოკინათი დახურა. Ქალისა და მამაკაცის ურთიერთობაში არსებული მარადიული პრობლემები. Ეს სპექტაკლის მთავარი თემა იყო. Მსახიობებმა ნათლად დაგვანახეს თუ რა შეიძლება მოხდეს, როდესაც ურთიერთობაში ბზარი ჩნდება და წყვილი სხვადასხვა ემოციებსა და განცდებზე იწყებს საუბარს. Ჩვენ რაც შევძელით დაწყებული იქიდან რომ 163 წელი იყო მესხიშვილის დრამატული თეატრისათვის საზეიმოდ გავხსენით მწვანე თეატრში შემდეგ უკვე დავიწყეთ მუშაობა ამ პიესაზე რაც დღეს იხილეთ და თითქმის მთელი პანდემიის პერიოდი ჩვენ მუშაობდით რა თეატრი ფუნქციონირებს რა მაყურებელიც მოდის რა თქმა უნდა და ჩვენ გვიხარია ჩვენ მაყურებლის გარეშე არ შეგვიძლია და რა თქმა უნდა მაყურებელსაც უყვარს თეატრი და თეატრის გარეშე არ შეიძლება იმიტომ რომ ეს არის ცოცხალი ორგანიზმი სეზონი ერთხელ გავხსენეთ დავკეტეთ ამ პანდემიის გამო რა გადაიარა მსახიობის ნერვებზე და როგორ იყო მოგეხსენება სახლში ჩაკეტილი როგორც სპორტსმენი სახლში ნებისმიერ ადამიანს როცა სახლში ზის და არაფერს არ აკეთებს ეს არის საშინელება ანუ დავიჟანგეთ ლამის მე თანდათან გამოსწორდა მდგომარეობა გამოვედით და იმუშავეთ პიესაზე ორთა ბოდვა ანუ კუ და კოკოგინა სამუშაო ძალიან საინტერესო იყო მაყურებელმა განსაჯოს შედეგი და მომავალში რავიც პერსპექტივები არის და იმედია რომ მაყურებელი ნასიამოვნები დარჩება იმიტომ რომ თეატრი არის აუცილებელი თეატრის მოთხოვნილება უნდა იყოს საზოგადოებაში კარგია ფეისბუქი კარგია ეკრანი ყველაფერი მაგრამ თეატრს ვერ შეედრება ვერაფერი იმიტომ ეს არის ცოცხალი ჩვენება სადაც მსახიობი ხარჯება მაყურებლისათვის მესხიშვილის თეატრის ხელმძღვანელებმა ნეგატივის გადამღებ ჯგუფთან 163 სეზონი შეაფასეს და სამომავლო გეგმებზეც ისაუბრეს. ჩვენ მოახერხეთ ივლისის თვის შათვლით, ხუთი დღევანდელი დღის შათვლით, როდესაც ხურავთ სეზონს, ხუთი პრემიერის გამოშვება და ძალიან აქტიურად და ენერგიულად გამოვედით, ასე ვთქვათ, ამ პანდემიის ზიმე პერიოდიდან. ეს არ არის მხოლოდ ჩვენი დამსახურება, რასაკვირველია ჩვენ ვიშრომეთ, ჩვენ ვიღვაწეთ იმ პირობებით, რასაც რეგულაცია იძლეოდა, არ წყდებოდა მაინც რეპეტიციო სამუშაოები. ზონი დაწყებული გვაქვს ფიქრი და დაგეგმილი არის ხუთი პრემიერა. ერთი აქედან იქნება განსაკუთრებულად დიდი პროექტი და მნიშვნელოვანი ჯერ არა თუ არ განხორციელებულა მესხიშვილის თეატრის სცენაზე, ვფიქრობ, ნუ არ ვიცი ზუსტად რომ არ შევსწრე, მაგრამ მე მგონი არც ქართულ სცენაზე ძალიან მასშტაბურად დიდი მსახიობები 72 კაცი იქნება სცენაზე, მათ შორის კაპელა ირინა ლომინაძის ხელმძღვანელობით. ქუთაისის ლადო მესხიშვილის თეატრმა პანდემიის გამო ფუნქციონირება რამდენჯერმე შეაჩერა, თუმცა მონატრებულ მაყურებელს აპრილში სპექტაკლით ელისი საოცრებათა ქვეყანაში დაუბრუნდა. როგორც თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ამბობს, თუ პანდემიამ კვლავ არ შეუშალათ ხელი, თეატრი ახალი სეზონიდან საზოგადოებას საინტერესო და დიდ პროექტებს შესთავაზებს.